Seni? Ben var Meryem Gökü. Beri bir tam bir tanesi. Bir tane tek karması. Bir tane karması. ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა გამოძიება. მე და ჩემი მეგობრები დავდიოდით რაღაც ადგილებში, სადაც რაღაცებს ვეძებდით. და შემდეგ ვიკვლევდით მათ, მქონდა რაღაცა ხელსაწყოებიც, ამით ვცდილობდით რაღაცებს თვითონ გარკვევას. მქონდა რაღაც ანაბეჭდი სასაღებები, უფერული კამერები, რომელსაც ერთმანეთს ვთქვათ, ვეკონტაქტებოდით, რომ არავის არ შეეტყვანი შესახებ, ლუპა მქონდა და ფანარი. ბევრი დეტექტივი წიგნი მაქვს, რომელსაც დღესაც კითხულობ ხოლმე თავისუფალ დროს. პირველი წიგნი, დეტექტივი, რომელიც წავიკითხე, ეს არის აგატა კრისტის სიკვდილის ღრუბლებში. და ეს იყო დასაწყისი იმისა, რომ ჩავერთიან დეტექტივურ სამყაროში და კიდევ და კიდევ უფრო მიდებოდა. მე და ამ წიგნს წამიკითხა, რომ ეხლა ვეცდები აღვადგინო ის პროცესი, სამუშაო პროცესი, პატარაობის, როგორ რაღაცებს ვიხატავდით ხოლმე და ჩვენთან რაღაცებს ვუმატებდით, ვიგონებდით. აი მაგალითად, ეჭვმიტანილების დახატვისას. ყველაფერი მამაში თამაგონა, რომ რეალურად ამიხდინა ეს ყველაფერი და ახლა უკვე აღარ არის ბავშვური ოცნება და გადაწყვიტა რომ პროფესიად მიქცია იგი და ამიტომაც ჩაუბარი სამართალს. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვიცანი. მე ვარ მარიამ გოგიბერიძე 18 წლის თბილისიდან. ვისთან ერთად ხარ მოსული? დღეს მარტო ვარ მოსული, არ ყავს გულშემატკივრები მოყვანილი, იმიტომ რომ არავინ არ იცის ამ შესახებ. მარტო გამოიპარა სახლი და? ხო, ასე გამოვიდა. რას გვიმღერებ? მისი ელფიჯერალის. სათხარ? დიახ. წარმატებები. მადლობა. ესევდიანი თვალები. ძალიან საყვარელი. What? I'm so blessed as a kitten up a tree. I'm a witness. And I feel like I'm clinging to a cloud. And I can't understand. I get misty. Just holding your hand. Walk my way, and a thousand violins beginning to play. Ooh, Schengen, that's what it might be, the sound of your halo, the music I hear. Really, I can miss the moment you're near. So, ეს არის ჩემი გოგო. Yeah. Can't you see that you're near? Oh, რახმა. აუ. და მაგარი გოგო. It's just what I want you to do. Don't you know this? I'm hopelessly I'm lost. That's why I'm following you. Oh, oh. Hey. Oh, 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 oh. In the wonder through this wonderland, alone, never knowing my so sorry. Right foot from my left, my head from my glove. I'm too ух Schengen that's what and too much in love merto ah la kargia მეტავი. ბრავო!
აღმოჩენა საქართველოს ვარსკვლავში. ვინ არის ყველაზე დიდი გულშემატკივარი შენი? ანუ ჩემი მშობლები. ნომერი გახსოვსები რა? FaceTime-ი დაურეკე. ეს რევკა კეთე გოგო, ჰა? გამარჯობა. გამარჯობა. მე ვარ დათუნა ალადაშვილი საქართველოს ვარსკვლავიდან. ასევე ჩემთან ერთად არის დავით ევგენიძე, თიკო ბერძენიშვილი და ნათია თოდუა. და თქვენი ქალიშვილი გამოიბარა სახლიდან, მოვიდა ჩვენთან მოსმენაზე. ჟიურის ჯერ არ შეუფასებია, არც მე მგონი არც განიხილება. მე მინდა რომ თქვენ გითხრათ პირველ რიგში რომ უნიჭიერესი ქალიშვილი გყავთ. და მე მგონი ჩვენი ყველაზე უკვე ფავორიტია და აი თქვენი თანდასწრებით გადავცემ ოქროს ბარას. საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებისთვის დაბადებული თაობა. არია მადლობა. მოდი ჩქარა. გილოცა. ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ოქროს ბილეთი მაქვს. და ასეთ შეფასება რომ დავისახურე ჟიურისგან, ეს კიდევ ხო საერთო ცალკე ბედნიერება. ასევე ხო ბრუნდები ოქროს ბილეთის სახლში და მინდა გავახიაროთ ჩემი ძალიან და ძალიან ბედნიერი ვარ, აი ძალიან. საზღვრავარია რა ჩემს ბედნიერებას.